ბავშვობა ხომ იცანით? კატო ვარ. ერთი კვირა გავიდა ჩვენი შეხვედრის შემდეგ. ძალიან ბევრი ამბავი მოხდა. პირველ რიგში ის, რომ ჩემმა ძმამ სანდრომ როგორც იქნა სკოლა დაამთავრა. აი მაგას რომ უყურებდი, მაგიტომ უფრო არ მინდა სკოლაში წასვლა. სულ ეზარებოდა და სულ რაღაცას იგონებდა. არა და ბებია ჩემი, სანამ არ გამოაფხიზლებდა, არ ეშვებოდა. მოკლედ სანდროს დიდი წამება დასრულდა. და როგორც ჩემი მშობლები ამბობენ, მალე ახალ ცხოვრებას დაიწყებს. რაც ცუდია, სადმე წასვლა როცა არ გინდა და გაძალებენ. აი მე სულ მიხარია საბავშვო ბაღში მისვლა და ჩემ მეგობრებსაც ძალიან უხარია. აი თუ გინდა ვკითხავ. ელენე, ხო გიხარია საბავშვო ბაღში წასვლა? კი, ძალიან მიხარია. ეხლა ჩემი სახლის ამბები. ისე სამზარეულოში უნდა შევიჭყიდო. აქ სულ ტელევიზორია ჩართული. მამა, შენი ზარს ველოდები. შენ კი საათზე მეტი არა ტელეფონთან ხარ. და ბებია ჩემი, ჩვენ თუ არა ვარ, ტელევიზორს ელაპარაკება. ახლაც იმ ვიღაცას ელაპარაკება. შენ გაიხარა, არა, ეს ბიჭი აი ეს გოგო არ ვიცი რა, ეს ვინ არის? ბებო, ვის ელაპარაკებოდი? ამაზე პასუხს არასდროს არ მცემს. დარწმუნებულია, რომ ვერ გავიგებ. ბებო, არ გესმის? ვის ელაპარაკებოდი? კატო, მოდი ბებო გენაცვალო, ბებოს სიხარული. რამდენჯერ უნდა გითხრა? ნუ მელაპარაკები, როგორც პატარას. დედა, კაი რა, რით ვერ დაიმახსოვრე? აღარ არის ეს ისეთი პატარა ენის მოჩლექით რო ელაპარაკო. კაი ხო? ლაშა როგორ არის? ლაშა მამა ჩემია, ხომ გახსოვთ? რავი, სიცხე აქვს ისევ მაღალი. მამა ჩემი გაცივდა და სიცხე აქვს. კატო, დროზე ისაუზმე, დღეს მე წაგიყვან ბაღში. ეს თუ წამიყვანს, აუცილებლად დავაგვიანებ და არ მიყვარს ბაღში დაგვიანება. მალე წავიდეთ რა. დროზე ისაუზმე და აღარ დაგაგვიანდება. კაი ხო, დამისხი ფაფა. ეხლავე შენ შემოგევლოს ბებო ჩემი პატარა. კიდევ პატარაო ხო? არაფერსაც არ შევჭამ. აი თუ ეგრე არაფერს არ შევჭამ. არა, რა პატარა, რას ამბობ, ესე ისე ვთქვი ბებო, ჩვენ ხო მეგობრები ვართ. კაი, შევრიგდეთ, მასე ნუ მიყურებ, შენ შემოგევლე. დე, დღეს მე გვიან მოვალ სამსახურის მერე, გოგოებს ხვდები და კატო შენ გამოიყვანე ბაღიდან. ელენეც გესმის? გასაგებია. ელენე ჩემზე პატარაა, მაგრამ ჩემი ყველაზე ახლო მეგობარია. თანაც ჩვენი დედები კლასელები იყვნენ, ისინიც მეგობრობენ. უიმში არა? სანდრო, სანამ სკოლაში დადიოდი, ერთხელ არ გაგიღვიძია დილი და ახლა რა ხდება? საქმე მაქვს. აუ, საქმე მაქვსო, ხო არ მომესმა? არა, ბებო, ნამდვილად არ მოგესმა. დღეიდან სულ ამ დროს გავიღვიძებ. არ მჯერა. კაი, სანამ დაიჯერებ, წოინ და ბუტერბროდი გამიმზადე. გთხოვ დროზე. კი ბატონო, ბუტერბროდი ყველით თუ ძეხვით? ორივე იყოს. იყოს ორივე, ახლავე. ისე სანამ ბუტერბროდი გამზადდება, ვნახოთ ერთი აქ რა ხდება. დიდხანს ვიყავი წასული. ამ ზამთარს მხოლოდ რამდენჯერმე ჩამოვედი. სტამბოლში მეც იშვიათად ვარ. კუნძულზე კი 4 წელზე მეტი აღარ ყოფილვარ. ჩვენი სახლები ერთმანეთის პირდაპირ დგას. მართლა? შეურიგდი გოგო შენც რა მოვის, ამოსვია შეცდომა. უჰარა მაქვს ამათი თავი. სანდრო, მოდი ბებო, მზად არის შენი ბუტერბროდი. მადლობა. ბებო, როგორ გამახარე ჩემო სიცოცხლე. აი უკვე დაგეტყო, რომ დიდი ბიჭი ხარ და ცხოვრების ახალ ეტაპზე გადადიხარ. ოჩა, სხვანაირად არ შეიძლებოდა. აგერ კარს მოგადგა მისაღები გამოცდები. უნდა ადგე ადრე, რომ მოასწრო ყველაფრის გადამეორება. თან ესენის დილიდან ყველანი მიდიან და სახლში სული სიწყნარე იქნება, იმეცადინე და იმეცადინე. მე თუ დილიდან მეცადინეობას დავიწყებ, მერე შენ რაღა გეშველება. შენ საყვარელ სერიალებს ხო ვეღარ უყურებ? უიმე, რას ამბობ? ოღონდ შენ იმეცადინე და სერიალებს საერთოდ არ შევხედავ. დაურეკავ მერის და დაწვრილებით მომიყვება ყველაფერს. სულაც არ მჭირდება ყურება. ოღონდ შენ იმეცადინე და. ისე საიდან მოიტანე, რომ მეცადინეობას ვაპირებ? აბა? დღეიდან მუშაობას ვიწყებ, ბებო. მუშაობას. მეხუმრები, ხო? არა, მართლა გლოვოზე. რა, ახლა არ გადამრიო. დიახ, ასე რომ შეიძლება ზოგჯერ თქვენს გამოძახებულზეც მოვიდე აქ. კი, მაგრამ როდის უნდა მოასწრო თან მისაღები გამოცდები, თან მუშაობა? არსად ჩაბარებას არ ვაპირებ წელს. რა, რატომ? იმიტომ რომ ჯერ ზუსტად არ ვიცი რა მინდა. შეიძლება სულაც არ მინდოდეს უმაღლესში სწავლა. რეებს ამბობ, სანდრო? შენმა მშობლებმა იციან? დიახ, რა თქმა უნდა. კაი, გავიქეც, დიდი მადლობა. მე ხომ სადარდებელი არ მელევა რა. ბებო, მე ჩავაბარებ უმაღლესში. შენ თუ ასე ძალიან გინდა. წავედით. აბა, ერთი კვირით გამშვიდობები. და მალე გაიგებთ ახალ ამბებს. ჩემი თათრი ყარავიდან.